მე მინდა ჩემი თანამდებობის უკიდურესი აღშფოთება გამოვხატო იმ ვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც არის შექმნილი საქართველოში ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში. პირველ ყოვლისა მინდა მევსამძიმრო ყველა დაუყურის ოჯახს და ყველა მათ ახლობელს, ასევე მინდა გამოჯანმრთელება უსურვო დაშავებულ ახალგაზრდებს. მაგრამ არ შემიძლია ხაზგასმით არ თქვა, ის რომ ქვეყანას პატრონი არ აყავს, ამ ტრაგიკული ფაქტიცაც ჩანს. ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში სისტემატიურად გვესმის, რომ რამდენიმე ახალგაზრდა მოიწავდა, რამდენიმე ახალგაზრდა გარდაიცვალა, რამდენიმე ახალგაზრდა კრიტიკულ მდგომარეობაშია და პრაქტიკულად ვერც ერთი ნაბიჯი გადადგმული შინაგან საქმეთა სამინისტროს და ხელისუფლების მიერ ვერ დავინახეთ. როგორ შეიძლება ქვეყანაში ახალგაზრდები ყოველდღე იხოცებოდნენ და პრაქტიკულად რამდენიმე კვირის განმავლობაში არ იყოს არც ერთი თუნდაც წინასწარი შედეგი გამოძიებისა, რომელიც ამ ურთიერთობას თავიდან აღვაწინებს. ეს ხომ პირდაპირი ნიშანია იმისა, რომ ხელისუფლება არ არსებობს. და ასევე პირდაპირი ნიშანია იმისა, რომ ამ კრიმინალს და ამ კრიმინალურ დაჯგუფებებს, რომელსაც ახალი ნარკოტიკული ნივთიერება შემოაქვს, აშკარად ვიღაც მფარველობს და ეს ვიღაც არის ხელისუფლების უმაღლეს რგოლებში. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც მეტნაკლებად ერკვევა იმ ვითარებაში, თუ როგორ აკონტროლებს ნორმალური სახელმწიფო ვითარებას ასეთ დროს, გეტყვით, რომ შეუძლებელია ნარკოტიკები ასეთი სისწრაფით, ასეთი რაოდენობით, ასეთ თავისუფლად ვრცელდებოდეს, არ იყოს დაჭერილი და დასჯილი არც ერთი ადამიანი და ამის უკან არ იდგეს ხელისუფლების მაღალი ჩინოსანი, რომელიც ამას ყველაფერს გარკვეულად მფარველობს და ხელს უწყობს. კატეგორიულად მოვითხოვთ, სასწრაფოდ გამოძიებული იქნას ამ ნარკოტიკებთან დაკავშირებული ყველა საქმე. კატეგორიულად მიგვაჩნია, რომ საერთოდ უნდა დადგეს შინაგან საქმეთა მინისტრის და სამინისტროს პასუხისმგებლობის საკითხი, თუ უსწრაფესად არ იქნება გამოძიებული მსგავსი ფაქტი. ამავდროულად მაინტერესებს, რას ეკეთებს ხელისუფლება, რომ აკონტროლოს ის ადგილები, სადაც ეს უბედური შემთხვევები ხდება. მე ერთ მაგალითს მოგიყვანთ. დიდ ბრიტანეთში დაახლოებით 2-3 წლის წინ ანალოგიური ფაქტი მოხდა და მსოფლიოში სახელგანთქმულ ერთ-ერთ კლუბში, რომელსაც ფაბრიკი ეწოდება, ერთი ახალგაზრდა დაიღუპა. ისეთი ამბავი იყო დიდ ბრიტანეთში და ისეთი გამოძიება ჩატარდა, რომ 1 წლის განმავლობაში ეს კლუბი დაკეტილი იყო, გამოძიება მიმდინარეობდა და მაქსიმალური ზომები იქნა მიღებული, რომ მთელი ბრიტანეთის მასშტაბით არც ერთ კლუბში მსგავსი რამ არ განმეორებულიყო. ჩვენ ხედავთ ახალგაზრდების დაღუპვის ფაქტებს, მეორე დღეს კლუბი ჩვეულებრივად მუშაობს, თითქოს ადამიანი კი არა პატარა ბავშვი გარდაიცვალა. ეს ნათლად აჩვენებს, როგორ უფრთხილდება ჩვენი ხელისუფლება ჩვენს ქვეყანას, ჩვენს მომავალ თაობას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სრული პასუხისმგებლობით ნარკოტიკების უკან ხელისუფლებაში დგას ვიღაც მაღალჩინოსანი. მე ბუნებრივია არ მაქვს ინფორმაცია, ვის შეიძლება ეს იყოს, მაგრამ ეს ძალიან თვალნათელია. ის რომ ქვეყანაში ასე არის გავრცელებული სხვადასხვა ტიპის ნარკოტიკული საშუალებები, ის რომ ნებისმიერ ახალგაზრდას შეუძლია ყოველგვარი პრობლემის გარეშე იყიდოს, შეიძინოს და მოიხმაროს ნარკოტიკული საშუალებები, ეს ლაპარაკობს იმას, რომ ნარკოპოლიტიკა ქვეყანაში არ არსებობს, ნარკოტიკებით მოვაჭრეებს არ ეშინიათ და ნარკოტიკებით მოვაჭრეების ან ნარკოტიკების მომხმარებლების წინააღმდეგ ბრძოლა მხოლოდ მაშინ არის რეალური, წყალებში რეალური, როდესაც ეს ხელისუფლებას პირადისათვის სჭირდება. მართლაც საგანგაშო ვითარებაა და ყველას მოუწოდებს დავუდგეთ ყველანი ერთად განცხადებების და მოთხოვნის დონეზეც მაინც, რომ ხელისუფლებამ ხელი გაანძლიოს და აღკვეთოს ჩვენი ახალგაზრდების მსგავსი ტრაგიკული გარდაცვალების მინიმალური შესაძლებლობაც. ეს მინდოდა.